ეხლა მინდა შემოგთავაზოთ იდეალის რეცეპტი. იქნება 6-6 კეკლიანი, ორ ფენას ვაცხობთ. პირველ რიგში უნდა მოვიყვანოთ ცილა. გამოვაშოროთ გული ცილისგან და ცალცალკე ამოვიყვანოთ. Марилс да ამოვიყვანთ. და ახლა ნენელა დაუმატებთ გულს. დავუმატებ 6 კოს შაქარს. ორ ცალ ვანილს თქვენ შეგიძლიათ თითო-თითოს უქნათ. ასევე ვუშვები ორ კოს კაკაოს და გჭირდება ორი კოზი თაფლი. შემდეგ უზავთ 6 კოს ფქვილს. ასევე გჭირდება ერთი კოზი სოდა და ასევე თეთრი ღვინის ძმარი ერთი კოზი. ახლა გამოვაცხობთ ამ მასას და ანალოგიურად მეორე ფენასაც გავაკეთებთ. აი ესეთი ფირფიტები გამოცხვა. ნამცხვრისათვის გჭირდება კრემი. კრემის მოსამზადებლად კიდევ გჭირდება 500 გრამი караკი. კარგად უნდა მოვიყვანოთ караკი და შემდეგ დავუმატოთ 2 ცალის გუშონი. მოხარშული, რა თქმა უნდა.
იარაქი ამოვიყვანეთ და ეხლა დავუმატებთ მოხარშულ მალაკოს. Როგორც მოგახსენეთ, გვჭირდება 1 ცალი 500 გრამიანი კარაქი და 2 ცალი მოხარშული მალაკო. Ხოს თავი უნდა გადაუფრიქოთ, რომ კარგად გარბილდეს. Ისევ გადავუსმევთ კრემს.